მოგესალმებით, დადგა კვირა დღეს საღამოს 10-ის ნახევარი მეგახლავართ გიორგი დარასელია და აუცილებლად მინდა მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც ესე გულით ელოდებით ხოლმე ამ გადაცემას. ძალიან ბევრი ადამიანი ხართ, ვინც ნეულებასაც შინახართ, ვინც მარტოობასაც შინახართ და ამ გადაცემას უყურებთ, ბევრ შვებას გწნობთ აქედან იმ მოძღვრებისაგან, მათი საუბრისაგან და ზოგი პატიმარი უყურებს, რა ვიცი, ზოგი ასაკოვანი ადამიანი ღმერთმა ყველა სიკეთე და ბედნიერება მოგცეთ და ხვალინდელი დღის იმედი არ მოგიშალოთ და მინდა რომ იცოდეთ, სანამ ეს გადაცემა იარსებებს, სანამ მე ვიარსებებ და სანამ ის სტუმრები იარსებენ, ვინ ჩვენ გსტუმრობენ, თქვენ არასდროს არ იქნებით მარტო და ღმერთმა სიკეთე მოგცეთ, მიხარია რომ ხართ უბრალოდ ესეთი ადამიანები, ვისაც ის გაინტერესებს, რასაც ჩვენ ვქმნით, რასაც ქართული მართლმადიდებლური და ქართული ეკლესია ქმნის და მართლა კარგად გამყოფოთ, რა ვიცი, ჩვენთან ერთად ვფიქრობ, რომ თქვენ არ იქნებით მარტო და ყოველთვის მიიღებთ იმ კითხვებზე პასუხს, რაც კი თქვენ შეიძლება აზრად მოგივიდეთ და ვიცი რომ რთულია ეს ცხოვრება, ვიცი რომ ყველას არავის არ გვაქვს დალხენილი და ბევრი პრობლემაა. მოვიყვანე ის ადამიანი, რომელიც, რა ვიცი, ძალიან არაფერს არ უშინდება და სულ ყოველთვის ისეთ სიმართლეს ლაპარაკობს ხოლმე მამა გიორგი დორეული, რა ვიცი, ყველა მიცის თან ჩემი უსაყვარლესი მეგობარი ადამიანი, რა ვიცი, ყველაფერი კაი ადამიანი ხართ, მამაო და დიდი მადლობა რომ ხართ ჯერ ამისათვის და თან დაგვროცეთ. მადლობა ღმერთს. მადლობა შენ ამ გადაცემისთვის და აი ამ იდეისთვის, რაც კიდევ და კიდევ ბევრს აკეთებ და გააკეთებ აი ეს ფილმები. პირველ რიგში მინდა დიდი სიყვარულით მოვიკითხო ჩვენი მაყურებელი. დღეს არის უდიდესი დღე, დღეს არის სულთმოფენობა, ხვალე არის სამებობა, ფაქტიურად სამებობა, სულთმოფენობა უკვე სამებობა. დღევანდელი დღეს არის ეკლესიის დაარსების დღე, როდესაც უკვე სული წმინდა გარდამოვიდა წმინდა მოძღვრებზე, აქედან უკვე იწყება არსებობას იწყებს ეკლესია, მაცხოვნებელი ეკლესია, მაცხოვნებელი და ღმერთთან ისასვლელი გზა. მინდა ვისარგებლო და თქვა რომ ძალიან ბევრს ფიქრობ ხოლმე ჩემო გიორგი და ძალიან კარგად, აი უბრალოდ დავიწყეთ ახლა, არც გვიფიქრია რაზე უნდა გვესაუბრა, ხო და თვითონ ღმერთმა მოგცა ეს ძალა და სიტყვა და ძალიან ბევრს ფიქრობ იმაზე რომ ადამიანები არ იცნობენ ღმერთს. აი ჩემთვის ფიქრობ ხოლმე რომ ნეტარ არის ერი იგი, რომელმაც იცის გალობა შენი უფალო, რას ნიშნავს გალობა შენი? უფლის ენა უნდა იცოდეს ადამიანმა. ეს ნიშნავს რას? უფალთან ურთიერთობა უნდა იცოდეს ადამიანმა და ზოგადად ეს არის უკვე მზადება უფალთან შეხვედრისთვის. წმინდანები ხო ამბობენ, რომ ეს წუთისოფელი არის ის ჟამი, შეიძლება ითქვას, ამ წუთისოფელში ცხოვრების ჟამი არის კიბე, რომელ კიბითაც ჩვენ უნდა ავიდეთ იმ სიმაღლეზე, ანუ იმ სულიერებაში და იმ სასუფეველში, რაც დაიკარგა ადამიანის დაცემით, რაც დაკარგა ადამიანმა ურჩობით, ამპარტავნები და მინდა ვთქვა, რომ ისეთი აი მიუხედავთ იმისა, ხო, თითქოს რომ მორწმუნე საზოგადოება იმრავლა და მოძლიერდა, რომ უყურებ ახლა დღესდღეობით და რომ ვფიქრობ, აი რაც უკვე ვთქვი, ღმერთი არ იცის, ადამიანმა არ იცის ღმერთი და ყველაფერს შეიძლება ითქვას ესე, რომ ეპოტინებიან, ყველაფერზე იბრძვიან, ყველაფერზე დაობენ, ყველაფერზე თან რას ყოლებს თავია განამსჯელობენ, დაობენ, აი ჩვენ ვუყურებთ, ხო, სულ აგრესია როგორ სუფევს, ამპარტავნება როგორ სუფევს და აი მახსენდება ხოლმე ერთ-ერთი მამის წინასწარმეტყველება, რომ ბოლო ჟამს ადამიანი მიაღწევს ყველაფერში, ანუ მეცნიერებაში, ტექნიკაში, ყველაფერში, ოღონდ დაავიწყდება ის თუ როგორ უნდა შევიდეს სასუფეველში. ეს არის ყველაზე მთავარი. აი, რომ ვუყურებთ ახლა, ხან მოდი ვთქვათ ეს თოქ-შოუებია თუ რაღაცა ტელეგადაცემებია, ხო? რა არის ახლა დღეს შინაარსი? მოიწევენ ორ დაპირისპირებულ მხარეს, უკვე იცის იმ წამყვანმა, რომ რითიც მთავრდება ეს, ბოლოს მთავრდება უკაცრავად ბოდიშვიხტი ბილ სიტყვაობით, ერთმანეთის შეგინებით, ერთმანეთის დამცირებით, ერთმანეთის კამის როლებით
გამიგე და მაგაზია მე ხშირად ფიქრობ რომ პირველად აი უფალი რო ამბობს ჩვენ ხშირად გვისაუბრია გიორგი ამ თემაზე პირველად ეძებეთ სასუფეველი ღვთისა და მერე ყველაფერი და ნახე როგორ არის და სიმართლე მისის სასუფეველის და სიმართლე და მერე ყველაფერი მოგეცემათ და აი ეს ფიქრი აი ეს ზრუნვა დღეს შეიძლება ითქვას იშვიათად თუ ვინმეს აქვს აზრი რომ შეიძლება ხვალე აღარ იყო ხო მამები ხო ამბობენ აი უწმინდესი რო ბრძანებს რომ ყოველი დღე ყოველი გათენებული დილა არის უფლის დიდი წყალობა და როგორც კი გაიღვიძებსო ადამიანი უწმესი ბრძანებს ხო რომ მაშინვე უნდა მუხლი მოიდრიკოს და მადლობა შეწიროს უფალს რომ გაგითენდა კიდევ ერთი დღე ამას ბრძანებს ჩვენი უწმინდესი ხო ასევე წამები ამბობენ ხო იმას რომ შენ იცხოვრე ისე თითქოს დღე იყოს უკანასკნელი აი ეს ფიქრი აუცილებლად დაგვაყენებს იმ გზაზე რომ განვერიდებით ცოდვას რასაც ეხა დღეს ყოველდღიურობაში ვართ ეხა რისხანება უკვე გითხარი ერთმანეთი შეურაცხყოფა არადანახე უფალი რას ამბობს რაც გაუკეთე შენ ძმას ის მე გამიკეთე და აი ეს მინდა შენი გადაცემის საშუალებით ღვთისწყალობით ვისარგებლო და დღეს ძალიან გულის ტკივილით მინდა ეს თქვა რომ ხანდახან ფიქრობ ხოლმე რომ შეიძლება მოვიდეს ისეთი დრო ჯვარი გვეწეროს იმდენად დაშორდა ადამიანი უფალს რომ აი მე-19 მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში რომ დაარსეს უღმერთოთა კავშირი შეიძლება ცოტა ხანში ესეთი თემაც იყოს იმიტომ რომ ნახე როგორ ებრძვიან ღმერთს თუნდაც ავიღოთ ახლა ზოგადად ცხოვრების სტილი რა არის ადამიანის ხო ერთ-ერთი მამათა პატერიკში არის ესეთი რაღაცა რომ ერთ-ერთ ბერსო კვილი დაუზიანდა რა და იმ დონეზე დაუზიანდა რომ უკაცრავად მაყურებდა სმენელთან რომ მატლი დაესია და მეორე ძმა ეუბნება მოყვასი ბერი რომ გადაანერწყვეო და ეს ეუბნება ქრისტე მიყურებს და მცხვენიაო ნახე როგორი სულიერება იყო ის რომ კვილი უფუჭდებოდა და შეეძლო გადაენერწყვა რა ამბობდა რომ სირცხვილია რისი სირცხვილია ქრისტე მიყურებს და დღეს აი ეს ისეთი გულის ტკივილი შემიძლია თქვა გიორგი რომ აი ეს გრძნობა რომ ქრისტე ყველგანს უფევს და ყველგან ყველას ხედავს მარტო იმას კი არა კაცო ფიქრში რა გვაქვს მოყვას იმართ ამასაც კი აი ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე რომ სიტყვითა შენითა განმართლდე და სიტყვითა შენითა დაისაჯო აი მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ თქვა რომ იფიქრეთ ღმერთზე იფიქრეთ იმაზე რომ ხვალ შეიძლება აღარ ვიყოთ ამ წუთის სოფელში და გადავიდეთ მარადიულ ცხოვრებაში და ვაი იმ კაცს ვისაც უფალი ეთყვის რომ წარვედი ჩემგან წყეულნო არც კი გიცნობთ ვინ ნახარ თქვენ ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა დიდი სიყვარული, დიდი პატივისცემით ყველას და თავმდაბლობით ხოვო და მივმართო, რომ აი ვიფიქროთ იმაზე, რომ რას ნიშნავს ღვთისდიდება ბაგეებით კი არ არის, ხო წერია სახარებაში, რომ ბაგეებით მაძდებენ და გული მათნი განშორებულ არიან ჩემგან. გულით უნდა ვაძდოთ და გულით უნდა ვემსახუროთ უფალს. აი ეს მინდა რომ მეთქვა ჩემო გიორგი და ეს მოიცავს ყველაზე მთავარს რის გარეშეც ადამიანი სასופველში ვერ შევა. ეს არის სიყვარული. წმინდა მამა ეფრემ ასური ბრძანებს რომ მთელი ესე იგი სხეული რო დაიზიანო მარხვით, დაისნეულო და მუხლები რო დაიწყლო მეტანიებით, ერთი ადამიანის სიძულვილის თუ გააქვს გულში შენ უკვე შორს ახარ სასופველისაგან და რამხელა მეცადინეობა გვინდა ჩვენ, რამხელა ესე ვიტყვი რა თუ ძალიან ისე გამ რამხელა ვარჯიში გვინდა რომ ვისწავლოთ ის რომ ცოტა მეტი სიყვარულით მივმართოთ მოყვას და მეტი სიყვარულით ვიცხოვროთ ამ წუთი სოფელში.
კიდევ დიდი მადლობა მინდა გითხრა გიორგი რა. გაიხარეთ მამულ, მადლობა თქვენ ესეთი ლამაზი საუბრისათვის და თქვენ რაც ისაუბრეთ, ეხლა ყველასათვის ალბათ ყველა ადამიანი არავის არ უყვირს ეხლა იქიდან რომ ხო ნუ ვიღაცები ალბათ ცუდად იქცევენ, მაგრამ ჩვენში ამ ყველაფერს ვერ ვამჩნევთ. აი უბრალოდ ელემენტარული რა ვიყოთ, მაშინ დაუკვირდები, აი უბრალოდ დღევანდელ რეალობას მოვიყვან, რომ აი ელემენტარული ქუჩაში რო დადიხარ, რაღაც აი პატარა რო შეგეშლება, ჯერ ელემენტარული უკან საყვირები, არავინ არაფერს არ გაპატიებს, არავინ არაფერს არ მოგითმეს და ეს ის ხალხი არიან შეიძლება რომლებიც შეიძლება შაბათ-კვირას ეკლესიაში სიარულს არ აცდენენ და სუდადიან. ეს ხალხი არიან რომლებსაც შეიძლება ჯვარი ეკიდოთ, ხატი ედოთ ჯიბეში, საღამოსაც ლოცვებს კითხულობენ დილასაც. თუმცა არიან ისეთი ხალხი სიტყვაზე, ვინც არ დადის ეკლესიაში და უფრო მეტი შანსია რომ ეგეთმა დააშალოს, მაგრამ ხალხს აქვს ძალიან დიდი პრობლემა ამასთან დაკავშირებით. ბევრს აქვს ნერვი გაფუჭებული, რა ვიცი, არავინ არაფერს არავის არ პატიობს. თუმცა რო კითხავ, ყველა ვართ ქრისტიანები, ყველა ვართ ძალიან მაგარი ადამიანები, მაგრამ საქმეზე რომ იდგება, სადაც შეგიძლია რომ არაპატიო, არავის არაფერს არ უთმობ რა. ამ შემთხვევაში ჩვენ როგორ ვისწავლოთ, აი ეს თქვენო ამბობთ რომ სიყვარული, ხო ეს ხარის უკვე ის ერთი ადამიანი გძულდეს კი არ არის, ნეტა ერთი ძულდეთ. მთელი სამყარო ძულთ ადამიანებს, როგორ არიან იცით უკვე რომ ყველას ჯერა რომ აი მარტო თვითონ არის კარგი და ეს გარშემო ამდენი ცუდი ადამიანი არსებობს და აი მე ვარ კარგი და ვერ მიგებენ. ამ შემთხვევაში ჩვენ რო არ მოუტყუდეთ ეს ყველაფერი ხო იქიდან გამომდინარეა რომ მე მგონია რომ კარგი ვარ და დანარჩენი ყველა ცუდია ხო და მე ვარ მართალი და დანარჩენი აი მაგას მოაქვს კონფლიქტი ხო აი ეს სამწუხაროდ საქართველოში ესენი არის ამ ბოლო ხანს მოდებული თუ შეიძლება არავინოთ ანუ ყველაზე მაგარი ისაა რომ საქართველოში ტყუან ადამიანს ვერ ნახავ ყველა არის მართალი აბსოლუტურად აცა უნდა ჭუბი იყოს აცა უნდა ხდებოდეს ყველა არის მართალი და ამა შეგუებულები ვართ უკვე ყველა რა რომ სანამ რაღაცას იწყებ რომ ვერ შეაგნებ რაღაცა წინა თაობები მამო ძალიან შეგნებული თაობები იყვნენ ამასთან დაკავშირებით რომ ვიღაცას ვიღაცის ესმოდა ვიღაცას ითვალისწინებდა მაგრამ ისე გააკეთა ბოროტმა რომ დღეს რაღაცა ძალიან შეგნების ამბავში ძალიან უკან წავედით. მიუხედავად იმისა, რომ განვითარდა ეკლესია წინ წავიდა, არაფერი არ იგზალება, ყველაფერია ხელის გულზე, სწავლა, წიგნი, ყველაფერი. ეს ყველაფერი წავიკითხეთ, მაგრამ მაინც უკან წავედით შეგნებით. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ მამო ბოდიშვიხდი რა უნდა დავამატო. ის ყველაფერი რაც ხდება ქუჩაში ეს თუნდაც ჭუბები იქნება, არეულობა იქნება, თუ რაც იქნება, ჩვენი შეუგნებლობიდან გამომდინარე არის. განა მარტო ის რომ გვეზიზღება ადამიანი რომ გვეზიზღება ისიც შეუგნებელი რო ხარ იმიტომ გეზიზღება თუ შეგნება რო კონდეს ხო არ შეგეზიზღება ხო ადამიანი დიდი მადლობა ეს იმას ნიშნავს რომ ღმერთს არ ვიცნობთ აბა თუ შეიძლება მამო აი ამას აი თქვენ რო ამბობთ რომ ღმერთს დავშორდით და არ ვიცნობთო ხო ხო მიახლოებით ეს კი მე მესმის კი დიახ აი ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით არის ეს მიზეზი ეს ყველაფერი იმისა იცი რა არის მე ერთი რამ მინდა ვთქვა და მადლობა უფალს და შენ მადლობა რომ აი ხა ტელევიზიის საშუალებით გვაქვს ეს რომ ყველაფერს არ შეიძლება ყველაფერი ბოროტს დააბრალო რა დიახ ადამიანს ღმერთმა იმიტომ მოგცა გონება იმიტომ ნახე რა რას გეუბნება იყავით ბრძენი და იყავით უმანკო იქ მოაქ ხო სიტყვა ვით არ საგველი ვით არ სატრედ იყავი ბრძენი სხვაგან სახარებაში არის რომ ნახე ისწავლეთ ჩემგან რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა ეხლა შენ საიდან წამოიწყე რომ შეიძლება შაბათ-კვირა არ გაასწინონ ისა ის კი არა აი ყველაზე მთავარი იცი რა არის უფრო ისეთი რეალური მაგალითი შემიძლია ვთქვა მე რომ იუდა თვითონ მოციქული იყო უფლისა, მაგრამ მისი გული და მისი გონება საერთოდ სხვაგან იყო. სხვა ინტერესით იყო უფლის გვერდით, ხო? არადა ნახე რამხელა ენიდ გამოუთქმელი პატივია, რომ უფლის რჩეული იყო და უფლის მოწაფე იყო და თვითონ უფლის ხელით მიიღო წმინდა ზიარება, ხო? მაგრამ კიდე ერთხელ მინდა თქვა, გული და გონება საერთოდ სხვაგან იყო. ესე არის ხა ჩვენი ურთიერთობა ღმერთთან. იცი რა არის? მოდას ქრისტიანობას არ უყვარს მოდის როგორ თქვა აყოლა რა. ქრისტიანობა არ არის სეზონური, ქრისტიანობა არ არის რაღაცა მოდური, ქრისტიანობა არის მარადიული.
სიყვარული უფლის არის მარადიული. როდესაც ეკითხებიან, ხო, მოციქულები უფალს, რომ რომელია ყველაზე დიდი მცნება ამ ცნებათა შორის, რას ეუბნება უფალი, რომ ცნებას ახალსა მიგცემდე თქვენ, რომ შეიყვარო უფალი ღმერთი შენი, იმიტომ რომ ყველაფერი იწყება უფლის სიყვარულით. ადამიანთან ურთიერთობა ყველაფერი აბსოლუტურად იმ დღეს ვკითხულობდი ერთ-ერთი წინამამის სიტყვებს, რომ გაუბრთხილდით აზრებს, რომ ყველაფერი სასუფეველში დაგხვდება, ყველაფერი იწერება ზეცაში და ჩვენ აზრებს კი არა, სიტყვას არ უბრთხილდებით. ერთმანეთის მიმართ. ეს ამისი კიდე ერთ-ერთი მიზეზით შეიძლება ითქვას პირდაპირ, რომ არის ის, რომ ადამიანებმა დაიწყეს, აი მე მინდა ვთქვა, ეხლა ჩვენ რო უყურებთ გასართობ შოუებს, პირდაპირ უკვე აშაყირებენ სამღვდელოებას. ეკლესიას, აი სამღვდელოება. ეკლესიას, ხო, სამღვდელოებას. ან სამღვდელოება პირობითად ხართ, ეხლა თქვენ თუ სამღვდელოება რო არ იყოს ხატებზე იქნება ესეთი ისა. ხო და აი მაგას უყურებთ, იციან რომ ეკლესიას გააშარჟებენ. ანუ აქ სამღვდელოება არაფერში არის. თვითონ შემოუტრიალდებათ ეს. ეს უღმერთო შვილი, უღმერთო შვილი, ეს არის როგორ ვთქვა, ეს არის რო იტყვიან ხოლმე უკაცრავად ბომბზე რო ზიხარ და როდის რა უნამუსობას ისე ადვილად ჩაიდენს, არავინ არ იცის, ხო? დასაბამი სიბრძნის არის შიში ღვთისა, მაგრამ ნახე რა სამომწამოები, სადაც არის სიყვარული, იქ შიში უკვე აღარ არის საჭირო. სიყვარული ყველაზე მეტია და ეხლა მე მინდა დაუბრუნდები იმას, რომ ამიტომ თაობა მოდის, რომელსაც მოძღვარი არ ყავს. თქვენ მე მინდა ვთქვა, რომ ვერც ერთი ადამიანი, ეს კარგად ვიცით ჩვენ, რომ ვერ შევა სასუფეველში მოძღვრის გარეშე. პირდაპირ წერია, ვისაც ეკლესიის მიერ სიცოცხლეში არ მიეტევა ცოდვები, მას უკვე გარდაცვალების შემდეგ არაფერი აღარ მიეტევა. ფსალმუშიც წერია, ხო? რომ სიკვდილსა შინა ვინ მოგიხსენოს, უფალო ჯოჯოხეს შინა ვინ აღგიაროს. ამიტომ მე ჩვენ წეღანაც ვისაუბრეთ, რომ ერთ რამეზე უნდა იფიქრო, რომ ეს წუთი სოფელი არის მზადება იმისთვის, რომ ჩვენ ადრე თუ გვიან, როდესაც ჩვენი სული გავა ხორცზე, ანუ აღვესრულებით, იბრძოლო, რომ უფალმა მარჯვნივ დაგვიმკვიდროს სათა სასუფეველში და ამას უნდა ცხოვრების წესის შეცვლა, რაც დღეს არის, ამით გამორიცხულია რა. ხანდახან აი ვუყურებ ხოლმე და მახსენდება მე მგონი პოპოვიჩი ესეთი რუსი მამა იყო, მას აქ სიტყვა წითელ პარასკევის შესახებ და ესეთი სიზიტყვებია, რომ ყველაფერი დაივიწყე ადამიანო წითელ პარასკევამდე და შეხედე სამყაროს წითელ პარასკევიდან იქ, როდესაც ადამიანმა მოკლა ღმერთი, ჯვარს აცვა ღმერთი. აი ეს არის და იგივე სურათი ბრუნდება. იგივე ხა მე ხო უყურებ, აი საზოგადოებაში როცა გვიწევს და ჩვენს ჩვეულებრივად ეხლა ხო გვიწევს, ეხლა გინდა ტრანსპორტი სიარული გვიწევს, გინდა ბაზარში გასვლა გვიწევს, სადღაცა მაღაზიაში გვიწევს შესვლა და ისეთი დამცინავი, ისეთი აგრესია და აი ხანდახან მგონია ხოლმე, რომ აი რო დაგინახავენ მთელი ბოროტული ძალები უცბად მოეფინა და აი მაშინ იწიწყება შეროხედავენ გინება, უკაცრავად ათასნაირი უზრდელური ქმედება, ეს ყველაფერი და აი ეს არის იმის მიზეზი და უარეს მოგვიტანს ეს ეკლესიის გარეშე, მოძღვრის გარეშე უარესი შედეგი იქნება, ფინალი იქნება ძალიან საშინელება და რა იქნება მიზეზი მეორე მოსვლის? ხო წერია სახარებაში, რომ არსად სიყვარული აღარ იქნება და თუ სიყვარული აღარ იქნება, დედამიწას უკვე აზრი აღარ ექნება საერთოდ და ამიტომ იქნება ვალდებულება უფლის მეორე მოსვლის. ანუ ნახე როგორ არის, ჩვენ ხელშია ეს ყველაფერი. ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენი ცხოვრების სტილზე, ჩვენი ცხოვრების წესზეა დამოკიდებული, როდის დასრულდება ჩვენი წუთისოფელი. გინდა ჩვენი გარდაცვალებით და გინდა მეორე მოსვლი და რომელი წინამამა იყო, გინდა ჩვენი უწმნესი ავიღოთ, გინდა მღვდელმთავრები, გინდა სასულიერო პირები, რომ მოძღვარი არ ყავდეს და აღსარებას არ
აბარებდეს. მამები ამბობენ, რომ არაფერი უხარია ისე ბოროტს, როგორც ის, რომ ადამიანი ცოდავდეს. მაგრამ ისე უფრო მეტად არაფერი უხარია, რომ ადამიანი ცოდავს უხარია, განაცხადებს, რომ ადამიანი ცოდავს და არ ინანიებს. ეგ უხარია, ბოროტი. ანგელოზი კი არა და იმიტომ რომ ის მოუნანიერებელი ცოდებით თუ შეიძლება ასე ითქვას, პირდაპირ მისი ლუკმა ხდება, როდესაც ადამიანი გარდაიცვლება და აი როგორ არის იცით, მე მინდა ერთი ვიღაცა ხა შეიძლება ჩვენ გვიყურებს და ამბობს რომ ნეტ ერთი მამაო შენ მოგცლია რა და მე შემიძლია ერთი რაღაცა ვთქვა რა. მამები ამბობენ რომ აი წარმოიდგინეთ რომ დილას რო იღვიძებ, გაიხედები და ოთახში არაფერი არ არის, ხო? შენ გონია რომ სისუფთავია. მაგრამ როგორც კი გადაწევ ფარდას და შემოვა მზის სინათლე, მზის სხივი უამრავ მტრის მოლეკულას დაინახავ. რატო? იმიტომ რომ სინათლე შემოვიდა. ესეა, როდესაც ადამიანს გონიერება აკლია, როდესაც ადამიანს ღმერთთან ურთიერთობა აკლია, ანუ დღეს სულთმოფენობა, როდესაც სული წმინდა არა აქვს, აი უწმინდესი რო ბრძანებს ხოლმე, ყველაფერო დაკარგოს ადამიანმა, ეს არ არის პრობლემა. სული წმინდა თუ განგეშორება და დაკარგავ, ეს არის საშინელება. იმიტომ რომ აი წმინდა იოანე ოქროპირის უწერია, არიან მშობლებიო, რომლებიცო შვილებს ზრდიან უღმერთოდ და ისინი უბრალოდ მოსიარულე ხორცია, მათში უკვე სიცოცხლე არ არის ფაქტიურად, ხო? იმიტომ რომ სული წმინდის აი რამდენი ამბობს რომ აი უწმინდეს რომ მიუახლოვდები რაღაცა მოღვაწე ბერს რომ მამებს ჩვენ მღვდელმთავრებს რომ მიუახლოვდები აი სულ სხვანაირი მადლი წამოვედი. რატო? იმიტომ რომ სული წმინდა მოიპოვეს ამ ხალხმა. ილოცეს, იღვაწეს, მაგრამ ყველაზე მთავარი აი მე კარგად მინდა გამიგოთ, იმიტომ რომ კარგი მთქმელს კარგი გამგონი უნდა რომ მარხვა არ არის მთავარი. არც ზიარება არ არის მთავარი. მთავარი, აი ძალიან ხშირად მithქვია რომ მთავარი ეკლესიაში სიარული კი არ არის. მთავარი არის ეკლესიურად იარო ამ წუთის სოფელში. ეს არის თორე წეღანაც ვთქვი, იუდას ეზიარა, მაგრამ მისი გული და გონება სხვაგან იყო. ერთ-ერთი მამა წერს ამასინად ვკითხულობდი რომ მარხველი და მოღვაწეო ბევრი მინახავს, მაგრამ თავმდაბალი და მოსიყვარული ადამიანი ძალიან იშვიათია. ცოტაო. აი ეს არის ყველაზე მთავარი. თუ სიყვარული არ გაქვს, თუ უბრალოება არ გაქვს, თუ მორჩილება, თავმდაბლობა, სიყვარული კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, აზრი არ აქვს არც მარხვას, არც აბსოლუტურად არაფერს და ვიღაცას ნუ მოიტყუებს თავს, რომ გონია რომ გუშინ წინ მაგალითად ისევავ რა, რაღაცა ამ კვირაში ერთვის წინ წმინდა ზიარება მიიღო და всё გარანტია გონიათ რომ სასუფეველშია. იყვნენ წმინდა მამები, აი ამას წინად წავიკითხე, ერთ-ერთი წმინდა მამა, რომელიც 10 წლიდან იყო მონასტერში. 10 წლიდან იყო მონასტერში და დიდ სულიერ სიმაღლეზე იყო და ანგელოზი გამოეცხადა და აუწყა რომ მისი აღსასრული უკვე მოსული იყო მისი ჟამი გასვლისა და მან წარმოიდგინა 80 წელი იყო ბერობაში და მან დაიწყო ტირილი რომ მე ჯერ ღვთისმსახურება არ დამიწყია და როგორ შეიძლება რომ მე შევიდე სასუფეველში. ესეთი მამები ტიროდნენ და ჩვენ ახლა შეიძლება ვიღაცას ვაგინოთ ბოდიში უკაცრავად, მაგრამ ესია ვიღაცას როგორც ეხლა წეღათვი შეურაცხყოფა მივაყენოთ და თავარია მე მივალთ რაღაცა ზერელეთ უნანებლად. ნახე როგორ არის სინანულის გარეშე შეიძლება ითქვას ახსარება და გონია რომ სიო ეგრევე სასופველში ხარ. ეს რეალობას მოკლებულია, ძალიან შორს არის ეს სიმართლისაგან რა და ამიტომ ჩემო გიორგი რაც ეხა შენ თქვი როგორც უკვე მე გავიგე და უპასუხე შენ კითხვას რომ თავარი ის არ არის რომ იყო ეკლესიაში, თავარია იყო ეკლესიურად ცხოვრებაში და იცხოვრო ღვთის შიში და ღვთის სიყვარული და ამაში უკვე აი შენ ეხა წეღან ახსენე ამასინად ერთი მეუბნებოდა ოპერის ქვემოთ არის ერთი პატარა ქუჩა, არ ვიცი ხა იმის რომელი ქუჩაა და 20 წუთი მოუნდი რომ ესე იგი ბავშვით კალიასკა ბავშვი მიყავდა კალიასკი და 20 წუთი მოუნდი მამაო აი ამ პატარა
ქუჩის გადასვლას კაციშვილი არ დაგითმობს გზას, რომ დედა ბავშვით კალიასკით არის და დაუთმო გზა, რომ გადავიდეს და აღარაფერს ფიქრობ, ჩემო გიორგი, ახლა უწმინდესი უკვე იმ დონეზე მივიდა, რომ შარშან თქვა ქადაგებაში, რომ შუქნიშანზე რო გაჩერდები, ერთმანეთს მიესალმეთ. ესეთი ყველაფერს უწმინდესი ბრძანებს რა. იმიტომ რომ თვითონ ადამიანი იმდენად ჩაიკეტა თავის პირადულში. იცი, მოდით ახლა დავაბრალებთ რაღაცა, იცი, ფული ჭირს, ეს ჭირს, განერვიულები, რაღაც. ეს არის მიზეზი. ეს კიდე ცალკე პრობლემა. ეს ცალკე თემებია. ამასთან შუაში იმდენად არ არის. ხო, მართალი ხარ. ის რომ მე შენთან ცოტა კრძალვით ვიყო და ის გამაჩნდეს, რაც უკვე წეღან მე ვთქვი, რომ ყოველი ადამიანის ღვთის ხატება და მსგავსება და რაოდენი უყავთ, თქვენ მოყვას, იგი მე გამიკეთე, მე მიყავ. აი ეს სიყვარული, აი ეს შეგნება რო კონდეს, სულ არ არის დამოკიდებული იმაზე, რამდენი მიდევ ჯიბეში სიტყვაზე თანხა. ამას ხელისუფლება სულ არ ჭირდება. თუმცა მე შემიძლია ერთი რაღაცა ვთქვა რა. არა, მე შემიძლია ვთქვა ერთი რამე, თუმცა ხელისუფლება უწყობს ხელს იმაში, რომ საზოგადოება იყოს ძალიან გაღიზიანებული და ძალიან გაბროტებული. მე შემიძლია პირდაპირ თქვა, შემოსული ახალი კანონები, ეს ქალაქის მერი იქნება თუ ქალაქის მერია იქნება, თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო იქნება, ესენი ხელს აუცილებლად უწყობენ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა გავიხედოთ, ყველგან ჯარიმებია. ქვეყანა, რომელიც ცხოვრობს ჯარიმებით. ძალიან სამარცხვინო ჯარიმებით. ძალიან სამარცხვინო ჯარიმები და ისი როგორი თემა არის, გიორგი, აი, უნდა შევიდე მაგალითად ჩვენთან ყოველდღიური მსახურება ხო არის, ლოცვა-წირვა, ხო? აი ამასთან იყო, უნდა შევიდე ლოცვაზე და უცბად მოგივა მესიჯი, რომ მოგივიდა ჯარიმა 100 ლარი, 50 ლარი, 200 ლარი. ეს ისეთი თანხებია. რაში უბრალოდ რომ ზოლიდან გადახვედი რა. ავტობუსში ადიხარ, თუ დროზე ვერ მოასწარი რაღაცა, იქაც ჯარიმა არის. ჩამოდიხარ, ჯარიმა არის. გვერდზე გაიხედები ჯარი. ესე არ შეიძლება რა. იცი რა რატო არის ესე? ამასინად ვკითხულობდი ერთ-ერთი გერმანელი ფსიქოლოგი იყო. როდესაც ქვეყნიდანო მიდიან ჭეშმარიტი მამული შვილები, მერე პოლიტიკაში მოდიან სპორტსმენები, მომღერლები, შოუ ბიზნესის წარმომადგენელი, ბიზნესმენები და აი ესენი მოდიან რის იგულისხმის, ხო? თავისი ჯიბის ასაცავად, თორე ხა იმას ჩემი და შენი ის რა ქვია გულის ტკივილი სულ არა აქვს რა. რა თქმა უნდა. ხო და ასე რომ თუ რაღაცა ცოტა აი ესე ვიტყვი. თუ ცოტა აზრზე მოვლენ, კაი იქნება რა. ძალიან დიდი მადლობა მამო, ესეთი ლამაზი საუბრისათვის და მართალი საუბრისათვის ერთ-ერთი დიდი მიზეზი ეს არის, აი პირდაპირ მე მინდა რომ განვაცხადო და ვთქვა რომ აი ჩვეულებრივ ზონდერებად იქცნენ, ჯერ ელემენტარული, აი მე ვიცი რომ აი რამდენჯერ ისა რა ქვია ავტობუსებიდან ბავშვები ჩამოყავთ ხოლმე უბილეთობის გამო, ხო? ის ბავშვი მე საღამოს სახლში რო ვერ მივიდეს, იმას მე პასუხისგებლობას ვისმით, ხო? ან ელემენტარული სადღაც მანქანარობდა შეიძლება ცოტა არ იყოს სწორად დაყენებული, მაგრამ რო აიყვან ამ მანქანას ვიღაცისას და რო გამოვა და რო ვერ ნახავს და იქ მეტი არავის ფერს რო აღხედავს, გულმა რო დაარტყას ამ ადამიანს. სად მიდიხარ, ხო? ამაზე ხო არ ზუნავენ, აი რაღაცა ნიშანი მაინც დაუტოვე, რო იცი რა თქვენი მანქანა მე წავიყვანე და ეს. მე პატრულები, აი იმ დღეს მოდიოდა პატრული, აი რაღაცა ბოწყალე სამარიტელის ხატი და ისეთი და ხატებით სავსე და ჯარიმებს ესე არიგებდა ადამიანებში და რა ვიფიქრე იცი რომ ამას ახლა ეს ხატი ხო ისე ფორმალურად უდოს თორე ამას რო ღმერთი წამდეს ესე როგორ გაამწარებდა ადამიანებს ხო იმიტომ რომ ვიღაცის შვილის ლუკმა რომ მიგაქვს შენ და ბიუჯეტს ავსებ იმიტომ რომ საღამოს რაღაცა შენ ტკბილად იყო ხო ეგრე ხო არ გამოდა ყველაზე მაგარი რა არის იცით ძალიან ცუდი რაც არის რომ ამ ხალხს ხელფას უხდით ჩვენ და მე ვარ გაუგნებული იმით ჩვენ მე აი ხა წამიგენ შენ რომ მოკკლან მაგაში იხდი ფულს ეს რაღაცა არსად არ ხდება რა ის კონტროლერები იქნებიან რა ზონდერები არიან ის ქალები ანუ ზონდერებს ეძახი რა ჩვენ კონტროლერები იქნებიან პატრულები იქნებიან თუ ცუდი ექიმები იქნებიან მაგას არ აქვს მნიშვნელობა თუ ცუდი პედაგოგი სიტყვაზე მაგას არ აქვს მნიშვნელობა მაგრამ აი მაქს ფეროში მაქვს ხო საუბარი ხო რაღაც სახელმწიფოს ვინც ემსახურება ხო ესე ვითომ ძალიან გულწრფელად ხო თან ისეთებს არჩევენ სპეციალურად რომ აი
გაამწარონ ადამიანი რა და საცოდავი ადამიანი რომელიც 50 წუთს ვერ იხდის იმას შტრაფავს 5 ლარით მე ხდება 50 ის ხო საერთოდ ვერ გადაიხდის ხო ან ტაქსის ძღოლი რომელსაც სიტყვაზე შტრაფავ ამ ხელა შტრაფსადებ ხო რა თქმა უნდა ხვალე ქურდი გახდება მე რო ტელეფონი დამჭება ის ფული რო აქვს გადასახდელი ხო აღარ დამიბრუნებს ხო ელემენტარული ხო ანუ ეს მომავალს აფუჭებს რა და აი ბავშვებს და იმებს ერჩენ ხო რო უყურე მეოთხე კლასელია იმას ექნება ბარათი თუ არა რა თუნდა დატოვე ხო მაგრამ არა აი ესეთი ბოროტები არიან და ძალიან ცუდი არის და ეს ყველაფერი მოქმედეს მათ წინააღმდეგ და ყოველს ცუდი რა არის თმამო შეუულია კარგები იყვნენ იცით რატო მე გეტყვით მაგრამ 4 წელიწადში ერთხელ არჩევნები რო არის შვენიათ ბულკებით აფრთხილებენ პატრულებსაც იმასაც ამ კანონებსაც არ ღვევენ ხოლმე როგორც არ უნდა ახვიდე გეფერებიან იმიტომ რომ არჩევნებზე ხმა უნდა მისცე და მოგეფერება აბა რას იზამს იმათ აფრთხილებენ რომ იცი არ დაშტრაფო ისინი ამომრჩევლები არიან და მე გამწარებულზე შეიძლება არ იმას არ შემომხაზოს მიხვდი თუ შეგიძლია დალოცვილო ადამიანი რომ 4 წელიწადში ერთხელ თუნდაც იმ ეკლესიაში მოხვიდე ის გოლები გააკეთო ამირჩიეო და მამაოებს რო კოცნი ხო იქამდე არ დააჯერინო ეს მამაოები პატრიარქი და ეს ეკლესია არაწყენინო იქამდე ეხლა 1000 ჯარიმას რო გამოგიწეს მამაო სიტყვაზე თქვენ და მე რომ ის არჩევნების წინ და გეხვეწები რა თუ შეგიძლია ხმა მომიცე ხო არ მისცემ ხო რომ გაგამწარ არ ჯობია ეს სულ მოგექცეს ისე კარგად ხო ეს ხო არ არის ესე ხო რა ვიცი მე მაგალითად ესეთ ქვეყანაში არასდროს არ მიცხოვრია რაც კი ვცხოვრობ ხო ესეთი არეულობა არ სარყოფილა რა დაიწყო მიშა იმიტომ გადავიჭირო რომ სახეზე რო არ მომწონა იმიტომ კი არა კანონებიანად მივაყოლე და კანონები დარჩა და სხვა სახეები მოვიდნენ ახალი მშიერი ხალხი რომლებიც ჭამენ და იყურებიან ჩვენით რატო და დამართ ეს ადამიანებს ნერვოზი და აღარც ვამტყუნებ ამ ადამიანებსა და ეს დღესაც მიადგებიან მე ეხა იმაშობიან ხომ ეს ის ქვეყანაა მამაო რომელიც რა ვიცი თქვენ და ჩვენ არ ვართ დაჩაგრულები და შეიძლება დაჩაგრულად გამოცხადეს ხაზარაძე რომელიც არის TBC ბანკის პრეზიდენტი რომელსაც ნახევარი საქართველოს მიითვისა სიტყვაზე და დღეს წამებულად შეიძლება რომელიცაც მილიციელი გამოცხადეს რომელიც სიტყვაზე რა ვიცი მე რასაშავებს კიდე იმის იქით კაცმა არ იცის ხო ან ვიღაცა კონტროლერი შეიძლება რაღაცა კამერით გადაგიღოს და პირიქით ის დაიცვან არ შეიძლება ჩვენ ვართ სულიად დაუცველები და ძალიან ცუდი მდგომარეობაა და რამ გაამხეცა ეს ადამიანი იმიტომ ადრე ქონდათ ხოლმე ამ ადამიანებს რაღაცა ისა სახელები კლიჩკებს საქმე რაღაც არ მომწონდა ხოლმე ისე დრო მოდის ხოლმე ლამის კიდე დაიბრუნო ხოლმე რაღაც ცხოველებთან ასოცირდებოდნენ ადრე კი ბატონო ხო რატო მე რატო აკეთებთ ეგეთ რაღაცას რა ვიცი აი შავი სამყაროს წარმომადგენლები გავყარეთო და ეგეთ რაღაცებს ისინი არ აშავებდნენ ამ ქვეყანაში თქვენ თუ გახდით ოფიციალური შავი სამყაროს წარმომადგენლები რაღაც მინდა ხო მაშინ მე ხო აი თუ შეიძლება მამო კიდე რა სიტყვით იმიტომ რომ მე არც წარმომედგინე ესეთი რაღაცები გავიგე და ვისმე ხოლმე ყოველდღიურად მეც ესე ტრანსპორტით დავდივარ ხოლმე და აი გაჭირებული ადამიანებს ხაჯი აი ელემენტავს ეს წუთს კიდევ ვიტყვი მამაო და მთელი ნახევარი საათია წინა გთხოვ მე თუ ვიტყვით ეს ისეთი თემა წამოჭრითო რო არ მეთქვა არ შეიძლებოდა აი წარმოიდგინეთ მამაო აი რასაც იმათ უხდიან ხო ის ზონდერები რო ამოდიან და ადამიანებს რო შტრაფავენ თუნდაც ის აი ქართველი ადამიანი ეგეთი დაბალი დონისა ჯერ როგორ შეურაცხყოფას აყენებენ რომ ამო გაღებინებენ იმას გადებინებენ აიღე ბილეთი არ აიღე ბილეთი რაღაცა ეს ერთი მე რასაც იმათ უხდიან იმაზე მეტი ადამიანი გაიპარება იმ ავტობუსიდან ის აბრები რო გააკეთონ და რეკლამები რო ნამოსი გაუღვიძო ადამიანს რიცია შენ გადაიხადე ეს ფული ისევ რაღაცას მოხმარდება რაღაცა ხო უფრო მეტი გადაიხდეს ხო ქართველი ადამიანი ეგეთი უნამოსოა რომ სადმე გაიპაროს არა მაგრამ ამა თუ რჩევნიათ რომ ესე გაამწარო იმ კონტროლერებს და იმათ რო უხდიან ფულს ხო ეს ფული გადაანაწილონ იმაზე ვინც მართლა არ იხდის და ხო ეყოფა იმათაც და ადამიანებიც არ გამწარდებიან ხო მაგრამ არა ესეც შტრაფები სიბოროტეები მოიგონე რომ ამით იცხოვრო არ ვიცი სადამდე გასტანს ეს არ ვიცი იცი რა გიორგი ხო და მამო ბოდიშვიხტი ყველა ყავთ აი როგორ არის ქალაქებს უცვლიან ხოლმე აი თბილისელი ქუთაისში არის ქუთაისელი არის თბილისში რომ ნაცნობი ვერ ნახო მიხვდით აი რაღაცა რომ გიჭირდეს აი სადაც უნდა ნაცნობი მე მაგალითად აი მართლა ყავს ნაცნობი რა ხო საქართველოს ვიცი ამ ყავს იმიტომ რომ აი როგორც ცვლიან რა იმას ადრე იყო აი სააკაშვილის დროს რომ ციხეებში ცემდნენ პატიმრებს ქუთაისის ომონი თუ რაღაცა რაც ცემდა ხო ჩამოყავდა თაც და თბილისის იქ მიყავდა რომ იმეს ნაცნობია შეხვედრა და რომ არ დაენდო ხო ხდებით აი ესეთი რაღაცა არის ბოდიში მამაო და აი თუ გააგზელებთ მამაო მე წით ხოლმე ვეუნები ხოლმე შენ საიდან ხარ არა არის და ეგრევე დეცემია ხო დიახ იცი რა არის ეხლა ჩემთვის ფიქრობდი რა რომ ჩვენი გადაცემა ხოლმე რაც არ გინდა ღრმა სულიერებად საუბარით დავიწყოთ ღრმა სულიერებას
მაინც ზოგადად ჩვენი გადაცემა კი არა, ცხოვრება ისე მოეწყო მამე რა. ამას ვერ აუვლი მამა. ამას გვერდს ვერ აუვლი რა. ვერ აუვლი ხო და იცი რა არის? აი, როდესაც შენ გაყენებენ შეურაცხყოფას, როდესაც შენ ნახე რა საშინელება იცი, როცა შენი ხელისუფლება ჩაგრავს. სადაც არ უნდა მიხვიდე რა. შენი არჩევა და შევხვდი ფულს რომ მე დამჭირდა. ისე მაგ არჩევნებზე გამახსენდა ადრე ფიქრობდი რომ რაც არ გინდა კაი ბიჭობაზე გველაპარაკონ 4 წელიწადში ერთხელ გვემათხოვრებიან. ხო. პირდაპირ 4 წელიწადში ერთხელ მათხოვრობე რომ ხმამომეცი. ამას მათხოვრობა ქვია ხა მე აბა ვერ ვიკადრებ ხო და მე როგორი თემა არის იცი? მე ეს ადამიანი რომ მოდის გულნატკენი და თან როგორ არის აი ვერსად ვერ გაასაჩივრებ აი სად უნდა იჩივლოს აი სად ვითხარი იმაზე მეტი ნერვები გიждდება იმაზე მეტი ენერგია იმაზე მეტი თანხები მოგივა всё მოგივიდა ჯარიმა всё უნდა რა ქვია გადაიხადო ეს და ამიტომ როგორ არის ეხლა რას არ გინდა ჩვენ ვისაუბროთ როდესაც შენ წიღან ვამბობდი და მე სხვა თემაზე გადავედი როდესაც შენ გამცირებ შენი ქვეყანა როდესაც შენ აი დაჩაგრული ხარ სრული ამ სიტყვის ნიშნულობა და მაშინ ხდელი არა ხარ მაშინ ჩვეულებრივ მოქალაქე ხარ და ვალდებული ხარ დაიჩაგრო თავი დაღუნო და ყველაფერი და თუ წელში გაიმართე და შეუტიე, მოიცა მაგაზე შენ მოძღვარი არ ხარ? ხო, მაშინ ხომ უნდა გაჩვენო. ხო, მაშინ შენ მოძღვარი ქრისტიანი არ ხარ? მოძღვარი არ ხარ? რატო ადრე რაღაცა თემა იყო რა? არ მინდა ეხლა რაღაცა ვიცი რა თემაზეც ამ. ხო და ბიჭო, მე უთხარი ერთი სიტყვა რა. პოლიცია იყო მთელი ამი. და მე მღდელი იყავ. ხო და იცი რა არის? ადამიანს რო ტონს რო აუწევ ცოტა უნდა იკითხო, იქნებ შენზე მაგარი კაცია. გულისხმობ მაგარ კაცობაში, გულისხმობ საქართველოს სიყვარულს და იქნებ შენზე მოწყალია, იქნებ შენზე მოსიყვარულია რა და იქნებ შენზე მეტი გაუკეთებია საქართველოს მაგას ვაუბრობ რა აუცილებლად გაუკეთებ. მე როცა ვისაუბრეთ, ჯერ მოდი მეთქი დავიწყოთ იქიდან რა, რომ რამდენი შვილი გყავს? 1 მე მყავს 5, ჯერ ამითავ დგავარ შენზე წინ. მე იმაზე ვისაუბროთ, რომ ის საწყალი ხალხი მართლა წმინდანები რომლებიც სამშობლოს შეეწირნენ აგვისტოს ომში როდესაც პატრიარქზე სამღვდელოებას გამოყავდა შენ სად იყავი ამ დროს აი მე სადღაც ვქეიფობდი ამით შენზე წინ დგავარ ხო და ის მაინც იფიქრე რომ ტონს მაინც არ აუწიო ადამიანებს კეთილად მიმართე რა დამდაბლურად მიმართე რა აი ეს მომენტია ფულს რო გიხდი და ეხლა იცი რა არის კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო როგორც გინდა ჩვენ ღრმასულიერებაზე ვისაუბროთ მე ის გულმკვდარი ადამიანი გულნატკენი კი არა გულმკვდარი ადამიანი აი იციან ჩვენ მას იქაროსნება და ვინც არის ხოლმე ხშირად მოდის და გეუბნება მამაო ესე დავიჩაგრე კი ბატონო შენ ეტყვი რომ წადიახა ფსალმუნ წაიკითხე სახარება წაიკითხე კი ბატონო წავიკითხე მაგრამ ის ქართველი კაცის ნახე როგორ არის დამცირება ღირსება შელახული კაცია გამიგე და იმას ესე ადვილად ვერ დაამშვიდებ და მე იმას რომ მოდი ჩემთან ხო პირდაპირ აი მამაო რაღაც აი შურიზიების გრძნობა მაქვს რა აი ეს სოდვა მაქვს და რა გავაკეთო და რო ვეკითხები რატო კაცი არის გასწორებული მიწასთან ან მეუღლესთან ერთად იყო ან შვილთან ერთად იყო და ისეთი აი შეურაცხყოფელი ისეთი დამცირებული რომ მაგას უკვე ვეღარ ეტყვი რომ დამდაბლდი რა რომ თავი და კი ბატონო მეტი რა უნდა დავიმდაბლო თავი გამასწორეს ბოლომდე მიწასთან ხმას ხო არ ვიღებ ამოვიღებ და რა რისი უფლება მაქვს ხმა რო ამოვიღო ხო აი ეს არის და მე მინდა ვთქვა რომ ის სულიერება ის დამდაბალი ხალხის ნახვა თუ უნდათ ხო რაღაცას მიაქციონ ყურადღება იმას რომ აი მე ხლა ამასინაც ვუსმენდი სხვათა შორის მე არ მინდა ხლა არც არავის რეკლამას უყურებ არც არავის ის როა რა ქვია TV ქართული TV თემურ შაშიაშვილის ინტერვიუა ხოლმე რა
და აი ისეთ რამეებს საუბრობს გიორგი ძალიან უბრალო რაღაცას და ყובה აი მე როცა იყო გუბერნატორი რას ვაკეთებდით ხო პრიმიტიულად რა ყოველ შაბათ-კვირას ასაკში შესულ ადამიანს უფასოდ შეეძლო რომ თეატრში წასულიყო და შვილი და პაპა ანუ ბაბუა იმერულად ხო და ესე უფასოდ შედიოდნენ და ქვეყანა აჩვენებდა რომ პატივსაცემ შენ რო ხანდაზმული ხარ შენ რო წლები გაატარე ამ ქვეყნის ესე იგი და მე რო დღეს რომ მოვედი გუბერნატორად თუ ქალაქის მერად ხო ისე ჯობია რომ ბურთი აგორაოს რა ვიდრე რაღაცა თემებს მიხედონ რაც არის იცი რა არის ფიზიკოსი უნდა იყოს ფიზიკაში იმისი არ იყოს თოფი მეთოფეს და მეთოფე სოფელსო მიხედე რა შენ საქმეს მიხედე რა ხო და ამიტომ არის მე ჩემო გიორგი აი ეს თემები მამე რომ ეს ხალხი არის აი თუნდაც ერთ-ერთი რამე ავიღოთ დღეს აი ძალიან ისეთი როგორ ვთქვა თითქმის ხალხი შეიძლება ითქვას რომ ცხოვრობს Facebook-ით ხო? ხო, ცხოვრობს Facebook-ით. რა ბილწეს სიტყვაობა. სერიალები ავიღოთ, ქართული სერიალები დედის გინების გაგარეში უკვე აღარ არის და ამას თაობას სწავლობს გამიგე და შენ რომ ასწავლე ამ თაობას, ეს თაობა შენ შემოგიტრიალდება ძმაო. შვილო, მეგობარო, ვინც ახარ. იმისი არ იყოს, ხო იცი, გოდორიო მამა რო ჩასვაო და ეს გოდორი წაიღე შვილო შენს გამოგადგებაო შენს რომ მოხუცდები მე შენი შვილები ამოგიყვანენ ეს ყველაფერი ამათ მოუბრუნდებათ რა თორე მე ჩემი წესი და ჩემი ყურთხევა და ჩემი ლოცვა და რაღაცა კი მაქვს ჩემს ოჯახში მაგრამ ეს რაც არ გინდა მოზღური შვილი იყოს და რაც არ გინდა ეკლესიური იყო გარეთ რო გამოდიხარ Facebook-ში რო შედიხარ ტელევიზორს რო რთავ არაფერი აღარ არის გიორგი წესიერი ხო დღეს აი უწმინდესი ამბობდა ქადაგებაში უსმენე რომ ჩვენს წინაპრებს არ ქონდათ სიმდიდრე მაგრამ ქონდათ სიწმინდე აი ეს აღარ არის გამიგე სიწმინდის პატივისცემა აღარ არის ვალდებულება აღარ არის მე შენდობას ვითხოვ ეხლა იცი ადამიანები მიაწერენ ხოლმე ხლა 21 საუკუნეაო წესიერება ზრდილობა სიყვარული, კულტურა, ადამიანობა, ყველას იესო ქრისტე გუშინ დღეს და ხვალ და იგი ეს უკუნისამდე. შენ, როდესაც გავალთ ამ წუთის სოფლიდან, არავინ არ უნდა იფიქროს, რომ პირველ საუკუნეში აღსრულებულ ადამიანს ხანაირად განჯის უფალი, მე-17 საუკუნეში ხან და 21 საუკუნეში რახანახარ გეტყვის უფალი, რომ მართალია მრუში იყავი, ბილწი იყავი, რაღაცა უზრდელი იყავი, მაგრამ მოდი შენ 21 საუკუნეში იყავი და მოდი ეგრევე სასუფე ესე არ არის. ამიტომ მე მინდა ვთხოვო რა მარტო ჯარიმებზე რო არიან და მარტო ადამიანის დამზირი ვისაც ხელისუფლება განათლების სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ქალაქის მერია ბევრს რო საუბრობენ აქეთ-იქით და მარტო ჩემზე კარგად იცი შენ რა. ფულზე არის მარტო საუბარი, ხო? მიხედონ ცოტა ამ ხალხს და რაღაცა ცენზურა უნდა იყოს. არ ფასდება ადამიანი, მამაო. ეს არის და ნახე რა კარგია მე. საქართველოს ანდრე წავიკითხე რომ ადამიანი ადამიანის ადამიანური ადამიანობით ადამიანობს. ეს არის რა. აი რო დაინახავ ადამიანს ის კაცი განგაწყობს უკვე შენ. ხარი ხართან დააბიო. ვიცი რა თქმა უნდა. ხო, მითხარი ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი ვინ ახარ შენ. ხო და აი ეს ყველაფერი უკვე აღარსად აღარ არის რა. ხა ერთი რაღაც გამახსენდა იმ დღეს მამასა ამბობდა იქ რომ ერთ-ერთი პარლამენტარს გარდაეცვალა შვილი მამაო თურმე წარმოიდგინე და საფლავზე სახელი და გვარი არ დააწერა რომ ეშინია რომ მერეო არ ამოთხარონა რაღაცა არ დაუშავონ წარმოიდგინეთ რომ ვინმე ვერ მოაგნოს განა ესეთ ცხოვრებას რამე აზრი აქვს ან ესეთ აი ეხა არ ვკითხე სპეციალურად ვიზე იყო იმიტომ რაღაცა მაინც ისა რა ქვია არ თქვა აი რაღაცა ისე თქვა გაგვირთიციო შენც უნდა აი წარმოიდგინეთ ეხა რა სიტუაციაა რა ესე რო ცხოვრობს საქართველოში ადამიანი ხო აი მეტი რაღა უნდა რა იყო მაინც და მაინც ფულზე ხო არ არის და იმაზე ხო არ არის საქართველოში ადამიანები ხო უნდა დაფასდნენ ხო ყველაზე მაგარი რა არის აი ეს ადამიანები ვინც ეხა დღეს ძალიან ხმამაღლა ლაპარაკობენ ძალიან მაგრები არიან ვითომ ხო და ძალაუფლება აქვს აი იგივე აზერბაიჯანთან სიტყვაზე ჩუმად არიან და შეშინებული არიან. ესენი მარტო ქართველებს უგებენ, ვისაცოდავ ადამიანებს უკინდა რომ მოყვებიან პატრულით და გააჩერებენ და ბოლო ფულს რო სტრაფს გამოუწერენ და ამათ უგებენ და ერევიან რაღაცეებით, რომ სადღაც ვიღაცას დაშენებული აქვს, მიშენებული აქვს და რომ დაშტრაფავენ, თორე
მეტი ვისი მკნელები არიან, ეგენი ხო არ არსებობენ არავის არაფერს. უბრალოდ ჩვენთან რაღაცით არიან, ვითომ წინ როგორ არიან წინ არ ვიცი, მაგრამ ადამიანები ყოველ შემთხვევაში ვერ გაასწრებენ იმას, მაგრამ საქართველოში მამო ადამიანი არ ფასდება. მე მახსოვს ადრე საზომი ადამიანისა, როგორი საზომი იყო, რომ მეუბნება აი ეს წესიერი კაცია, ამას არასოდეს აი ფული არ აუღია, რაღაცა შეიძლება ღარიბია, მაგრამ უწესიერესია, აი მას პატივი უნდაცა. დღეს ეგრე არ არის. დღეს ღარიბი თუ ხარ, წესიერი რო ხარ, ჯერ წესიერი თუ ხარ, ღარიბი ხარ, აუცილებლად. მდიდარი ვერ იქნება დღეს წესიერი, მე არ გამაჩნია ესეთი ადამიანი, რომელიც ახლა მდიდარია და წესიერი ეგეთი ადამიანი ვერ იქნება. იმიტომ რომ საქართველო არის ჩამოყალიბებული მევახშეების, კაზინოს მეპატრონეების, ბანკირების და ამათი ქვეყანა. გამორიცხული აქ არის მაგის ხარჯზე და პატიოსანი ვერ იქნები. ფულიანი, აი პირდაპირ აქედან ვამბობ და მანახონ ერთი ფულიანი, რომელიც არის პატიოსანი და ხმას არ ამოვიდებ. ეს არ მკითხობო, პირველი მილიონი როგორ ვიშობებ, ხო იცი? დანარჩენი მეტად მოგიყვებიო. აი კდემა. ხო და აი ესეთი რაღაცაა მამაო და დღეს ეს წესიერება არ ფასდება და ძალიან უნდა ადამიანებს გიბიძგებდნენ, რომ რაღაცა აი ფული შოუ რომ დაგაფასო. ეხლა მე კი არა, მე ისეთ საზოგადოებაში ვარ, იქ არ არის მაგაზე ლაპარაკი და მადლობა ღმერთს, მე სასულიერო პირებს და ესეთ ადამიანებს ვტრიალებ, რომ პირიქით ფული ვისაც არ აქვს და საშუალება ვისაც არ აქვს, ესეთ ადამიანებს წემენ პატივს, მაგრამ ეგეთი ხედვა ჩამოყალიბდა მამაო და ამ ადამიანებს ვერ მოთხო მე ქრისტიანობას. ხო ხდებით მამაო, აი ანუ იმ პრობლემასთან მივედი. იცი რა არის გიორგი, აი ჩვენში ანუ საზოგადოებაში იცი რა ხდება? უბრალოება აღარ არის. აი ნახე რა ხდება? უბრალოებას ფასი აღარაა. აი ეგ არის ხო, რა ხდება რომ რისთვის ვიყო მეუბნებიან ხო? ნახე როგორ არის ერთ-ერთი არ მახსოვს აზიური პოეზიიდან არის უჩვენოდაც ტრიალებდა მიწა ჩვენი თვალთა ჩენა უჩვენოდაც იტრიალებს თავარია ვინ ვართ ჩვენ ანუ წმინდანისადმი თაყვანისცემა გამოიხატება მისდამი მიბაძვაში დღეს ახლა აი წმინდა მამა პაისაც უწერია რომ ყველა სიყვარულზე საუბრობს და სიყვარული არავინ არის რა არის ჭეშმარიტი ნამდვილი სიყვარული რა არის ხო აი ეს მე ამასინათ მე მინდა უთხრა რა ყველას თუ ვინმე ისეთი გვიყურებს რომ სულ სხვანაირად სხვა რამეა მისი ღმერთი ვიდრე არა ქრისტე არამედ სხვა რამე რომ ჩემთვის ფიქრობდი ამასინათ რომ ადამიანმა უნდა იცხოვრო ისე რომ აი როდესაც შენ აღარ იქნები ორი თარიღი წერია ხო დაბადების თარიღი და გარდაცვალების თარიღი შუაში არის ძალიან პატარა ტირე. აი იმ ტირეს რა ერქმევა, როდესაც შენ წახვალ ამ წუთის სოფლიდან, ეს არის ყველაზე მთავარი. ეს არის აი ამან უნდა მიგიყვანოს ღმერთთან, ან ჯვარი ყველას წერია და ან დააშოროს ღმერთს. უბრალოდ მე მინდა უთხრა, რომ აი არც ღრმა ფილოსოფია გინდა, არც რაღაცის დაზეპირება, უბრალოდ იფიქრეთ იმაზე, რომ აი ორ თარიღს შორის საფლავის ქვაზე ტირე რო დაიწერება რა ერქმევა აი იმ სწორად განვა აი იმ ტირეს რა ერქმევა გაგამიგე აი ის ტირე რა არის თორე დანარჩენი ახლა თვითონ სახარებაშიც წერია ის რომ სახარებაშიც ხო ვიცით რომ წერია რომ ვის დარჩება ვისთვის აგროვებ კაცმა არის ის ადამიანზე მეტი ფასი რომ ნახე ამასინად კითხულობდი ერთ რაღაცას რომ ადრეო ნივთებით სარგებლობდნენ და ადამიანები უყვარდათო ეხლა ნივთები უყვართ და ადამიანებით სარგებლობენ აი რა ვიტყვით ზუსტი აი რომ დააკვირდე რა ზუსტად ესეა ნივთს მეტი ფასი აქვს ვიდრე ადამიანს და ჩვენ სიცოცხლეს და ამიტომ აი უწმინდესი ბრძანებს ხოლმე რომ არიან ადამიანები რომელთა გულშიო საკუთარი ოჯახის წევრიც ვერ ეტევაო და უწმინდესი ბრძანებს ამას არიან ადამიანები რომელთა გულში თელი სამყარო ეტევა და სუფევს რა და აი ამაზე უნდა იფიქროს სხვადასხვა ამაზე ერთი პატარა ისე ვიტყვი რა ღმერთთან დაკავშირებით ძალიან კარგი პიროვნება თემურ ჩალაბაშვილი კარგი პოეტია და ერთ სუფრასთან ვიღაცა მიკითხა რომ როგორ ფიქრობთ რომ ღმერთი არსებობს გამოვთხრა რომ შენ არსებობო და ღმერთი კიდე სუფევსო რა და ესეა აი კი არ უნდა არსებობდე უნდა ცოცხლობდე და ცხოვრობდე რა თორე ახლა ისე უბრალოდ რომ არსებობ
აუცილებლად ხარ ანადგინდა ესეთი ცხოვრება. როგორი კაციაო, ხო წეგან ეკლესიაში საუბრობ, როგორი კაციაო და ჭარხალივითო სუპრაზო ეგრე არისო და რო არ იყოს არავინ მოეკითხავს. ხო იცი და აი ესეთი ცხოვრება არ უნდა იყოს რა. უნდა იცხოვრო ისე რომ მოიცა როგორ აქ მგონი მიხახელაშვილის ლექსია არის ისე დროს უნდა წახვიდე, ისე დროს უნდა კვდებოდე, ამ ქვეყნად ენანებოდე, იმ ქვეყნად ეხარებოდე. ესე უნდა იცხოვრო რომ აქაც უყვარდე და იქაც უყვარდე იმ ცხონებულებს რა ვიცი ჩემო გიორგი რა შემოგეოს ჩემი თავი ძალიან დიდი მადლობა მომო დღეს ფიქრობდი თან მაგაზე რომ ერთი ადამიანი იყო სიმსიმე ქონდა მორწმუნე გოგო იყო ია დღეს გარდაიცვალა და დღეს დაკრძალეს და აი ესე უნდა იცხოვრო რომ გამოასვენეს ფიქრობდი რომ აი რომ მოკვდა მეთქი აი ესე უნდა დაწყდეთ ადამიანებს გული რა არის ჩვენი ცხოვრება ხო ხვალ შეიძლება გავიგვიდოთ და ჩვენთვის მზე არც ამოვიდეს ხო ამიტომ აი ყოველთვის გავითვალისწინოთ ხო რაღაცა შეიძლება მოაგროვო და ის ოხრად დარჩეს ხო და ის რასაც ადამიანების წინაშე სიკეთეს მოაგროვოთ ის თან მიგაქვს მაგას ხო ის რაც მატერიალურია ხო ეს ოხრად დარჩეს უფალის ხო სახარებაში ხო ბრძანებს უფალი რომ იქ კი მოაგროვებს სადაც ქურდები იპარავენ და ჭიამატლი ჭამს არამედ იქ სადაც ვერ ჭიამატლი ჭამს ვერც ქურდი მოიპარავს ეს არის შენი სიკეთე თორე დანარჩენი ჩემო გიორგი აი მაგიტოა უფალი რომ ამბობს ნახე რომ აი რა საინტერესოა მე მინდა ვთქვა ერთი რამე რომ სულ სხვა როდესაც სახარებას წაიკითხავს ადამიანი და სულ სხვა როდესაც სახარების განმარტებაც წაიკითხავს რა ამიტომ ნახე იქ როგორ არის რომ და მისდევდა დიდარი ჭაბუკი უფალს და ეუბნება მოზღვარო სახიერო და რას ეუბნება უფალი რატომ ეუბნები მოძღვარო გარნა არავინ არის სახიერი გარნა ხოლო ღმერთი ესე იგი იცი რომ მე უფალი ვარ და მეკითხები რომ რა ვქნა რო ცხოვრება საუკუნო დავიმკვიდრო ხო ძალიან კარგად ამბობს თეოფილაქტე ბულგარელს აქ მათე სახარების განმარტება და ძალიან კარგია თუ ნახავთ მიტროპოლიტი ზოსიმეს წილკანა დუშეთის მიტროპოლიტია სახარების განმარტება რა რომ იქ არის ხო რომ დიდარი ძნელად შევა სასუფეველში. რატო? იმიტომ რომ შენი ღმერთი ფული არის. შენი ღმერთი შენი აშენებული სახკარია რაღაცაა და იკარგება შენსა და ადრე ერთხელ მახსოვს ერთმა კარგმა ქრისტიანმა თქვა შენსა და ღმერთს შორის ისდგება. თუ რამე დგება ყველაფერი არის დამღუპელი და უფალთან დამაშორებელი. ამიტომ მე მინდა ვთქვა და აქ დავამთავრო აღარ მოგაბეზრებ თავს რომ უნდა ვიფიქროთ ძალიან ადვილია ქრისტიანობა იფიქრე იმაზე რომ შენსა და ღმერთს შორის არავინ და არაფერი არ ჩადგეს არც ფიქრით არც სიტყვით არც საქმით და არც მატერიალურად ყველაზე ხო ეგ არის არავინ და არაფერი არ უნდა ჩადგეს ეს არის გული აზემწყდება ხოლმე ისეთ მაგრამ რაღაცა პატარა წვიმანების გამო ზოგი სახლის გამო ზოგი რაღაცის გამო ზოგი რაღაცა ერთმანეთს კარგავენ ადამიანები ის ადამიანები რომელიც ღმერთმა ერთმანეთს გაუჩინა ეხლა მე თქვენი თავი გამიჩინა თქვენ იმის თავი გაგიჩინა ჩვენი ხაი რაღაც ამ კალმის გამო რომ ერთმანეთი დავკარგოთ ხო ძალიან დიდი საქმე ფუჭდება და აი ამას არ უკვირდებიან აი ამ წვრილმანების და ჭანჭიკების გამო ძალიან დიდ მანქანას აფუჭებენ და ანგრევენ და ეხოცებით აი გაითვალისწინეთ თუ შეგიძლიათ ეხლა აი ერთმანეთს ვისაც აი რაღაცა წვრილმანის გამო გყავთ დაკარგული ერთმანეთი რაღაცა თუ რაღაც სასიკვდილო ცოდვა არ არის ისეთი ხო დაურეკეთ მოიკითხე და უთხარით რომ ოხრად დარჩეს ყველაფერი მთავარია შენ მყავდე კარგად ან შენ მყავდე ხო თუნდაც იმიტომ ჩვენ ერთმანეთის გამო გავშვით ჩვენ აი როგორც მარგალიტის მძივი რო არის ეს ერთმანეთს უნდა ჩავყვებოთ ერთი ცალი რო ამოაცალო ხო მე დანარჩენი ყველაფერი ირღვევა ხო ესე არავინ გვერდით მეზობელი რო არის ისიც არ გაჩნდა შემთხვევით ხო ყველა ერთმანეთი უნდა გამოვიყენოთ სასიკეთოდ გამოყენება ბჭყალებში ანუ ჩვენ უნდა გამოვადგეთ ერთმანეთს და ჩვენ ამის გამო წარმოიდგინეთ მამო ადრე როგორ იყო რომ მთელი თბილისი ერთმანეთს ტიროდა ერთმანეთს გლოვობდა და დღეს პანაშვიდზე და იმაზე მიდიხარ და 100 კაცი არის გამსვენებელი სამი კაცია ხო მახსოვს დაპატარა ხა ჩვენ თაში აი ერთი მიცვალებულის გამო ვიდრე იმ კაცის 40 არ გავიდა მთელი სოფელი ტელევიზორს არ ჩართავდა გესმის ეხლა ჯვარი ყველას ეწეროს ეხლა მე რო ჭირი მაგ და შე რო 10 სახლის იქი ჩართავ მე ხო არ გავიგებ ამ ხმას მაგრამ შენი სინდისი გამიგე შენი ის წენა გაგო რომ ღმერთი იყურება და გარკვეულ რაღაცა შეურაცხყოფასავით გამოგდიოდა დღეს რა ხდება ეხლა მე გუშინ ჩამოვედი სოფლიდან 1-4 დღე იქით რეალებ ხოლმე სულ რა 1 მეტრი მიწის გულისთვის შეიძლება მოკლას კაცი რასაც ამბობ სულ თავისუფლად
ხო და ამიტომ რა გაუფრთხილეთ ერთმანეთს და იფიქრეთ რომ ჩვენ ხვალდაზე შეიძლება აღარ ვიყო და უნდა სასופეველში შევიდეთ სხვა შანსი არ არის. დიახ და მაგით კიდევ ვერ შევთ. აი ესეთი წესით, ესეთი ჩვევები ჩვენ სასופეველში ვერ შევთ. ჩვენ შევთ მარტო იმ ჩვევებით, როცა რო დილას რო იღვიძებ და აბა ღმერთო მე ვის რა უნდა ვარგო, აი ამას რო ფიქრობ, ან საღამოს დილის წინ რო ფიქრობ ხოლმე და ნამუსი რო არ გაწუხებს რა, აი ეგ არის ყველაზე მაგარი და გეხვეწებით, გაუთხილდით ერთმანეთს, იმიტომ რომ ესეთი შანსი არც არ მოგეცემა, როცა გააქვს შანსი იმისა, რომ მეორე ადამიანს რაღაცა ჭირდება, რაღაცა პრობლემაში არის და შენ შეგიძლია მოუფრთხილდე. ეს მარტო ღმერთს შეუძლია და წარმოიდგინეთ თქვენ ღმერთისნაირი ჩვევა შეგიძლიათ რომ შეიძინოთ და ეს არ დაკარგოთ. დღეში რომ ერთი კაცი ყავდეს დამლოცველი, უკვე შეგიძლია თქვა რომ ვერანაირი ბოროტი ვერ დაგაკლებს ვერაფერს. თუნდაც ხო. ძალიან დიდი მადლობა. მამა რო იწურება. როგორ მინდა 1 საათი კიდე რომ მქონდეს მართლა გეუბნებით რომ ისა და დაგითმობდით კიდე ძალიან დიდი სიხარულით ვისაუბრებდით, გეხვეწებით, გაუთხილეთ ერთმანეთს, რომ ის ამსახური სადაც არ უნდა მუშაობდეთ, დროებითი არის და ადამიანები კიდე მუდმივები არიან რა და გთხოვთ იმის გამო რომ სიტყვა სადღაც წესი არ უნდა დაიღოს რაღაცა ვიღაც ადამიანის სახეზე ცრემლი არასახოთ, თორე ის ცრემლი ისევ ადის და მე ზეციდან თქვენ დაგიბრუნდებათ. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოთ, მე გახლით გიორგი დარასელია, შეგიძლიათ მოიწონოთ ფონდი ერთობა და იქ დევს ეს გადაცემები. უღრმეს მადლობას მივახსენებ მამა გიორგი დორეულს, მაკის სამების ეკლესიაში შეგიძლიათ მიბრძანდეთ ან ხვალ დღესასწაულია. კარგად ზანდებოდეთ, დროებით გილოცავთ მამა. იცით ხოლმე გაძრის მოძღვრებს და ყველას უბრალოდ სამებობას. გაიხარეთ. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ და წარმატებები მე გახლით გიორგი დარასელია და მადლობა რომ ხართ.